ხალხის საგეთება ხელი და გეთვა გაგიჭიდა და გაგიჭიდა. ჩვენ შევიკრიბეთ, იმიტომ რომ დროც არის უკვე გასული იმისათვის, რომ არსებულ იმ ნაციონალური ლიდერების წარმომადგენლებს, რომლებმაც ქვეყანა მიიყვანეს იმ უკიდურესობამდე, რომელიც გამოიწვია დღევანდელი პროტესტი და მაშინდელი ხალხის დამოკიდებულება ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის და ზოგ რეგიონებში არ იყო იმის უნარი იმ წარმომადგენლებს, იმ ნაციონალური პარტიისას და ხელმძღვანელებს, რომ თვითონ იმ გამარჯვების შემდეგ, რაც ქართველმა ხალხმა ერთად აღიარა და ერთად მოუტანა ქვეყანას, რომ ისინი გადადგნენ, წავიდნენ იმისათვის, რომ მოვიდეს ის ხალხი იმ თავრობის წარმომადგენლები, რომელიც დღეს არის ბატონი ბიძინა იონიშვილის ხელმძღვანელობით და ხალხის ის და იმედი, რომელიც ხალხმა დაამყარა ბატონ ბიძინაზე და მის საზოგადოებაზე, არ გასულდეს. ამისათვის ჩვენ მოვითხოვთ, რომ არ გახდებული, ასე ვთქვია, წარმომადგენლები გაწყებული საკრებულოს თავმჯდომარისგან გააკეთონ განცხადება გადადგომის შესახებ, ამავდროულად პარალელურად გამგებელმას თავისთავად ხარია და იმ ხელმძღვანელმა სამსახურებისთვის, რომლებიც იმ ატმოსფეროს ქმნიდნენ წარსულში, რომელიც მოიპანა დღევანდელი პროტესტი ჩვენი საზოგადოების და წავიდნენ მშვიდობიანად. ჩვენ დღეს ვახტა ვატარებთ მშვიდობიან მანიფესტ იმისათვის, რომ მიდის, როგორც უნდა ცეგავართოთ, რომ მოვითხოვთ გადადგომას ამ პირველი პირებისა. გებიან დღეს მოხდა პიკეტირება, მაგრამ დღის ბოლოს უკვე მოიხსნა ეს პიკეტი და საშუალება ჰქონდა თანამშრომლებს შემოსულიყვნენ, მაგრამ დილიდან ეს ვერ მოხერხდა. ხა მათი მოთხოვნები გასაგებია და ეს არ არის ხა ახალი და უცხო, იმიტომ რომ მთელ საქართველოში ეს პროცესი მიმდინარეობს და ესეთი მოთხოვნები ბევრგან გაიჟღერა და მე რა თქმა უნდა არ ვეთანხმები ასეთ ტიპის პიკეტირებას და იმას, ყველა ადამიანს უფლება უნდა ქონდეს შემოვიდეს და განახორციელოს თავის უფლებამოვალეობები, იმიტომ რომ წლის ბოლო არის და გასაგებია, რომ ძალიან ბევრი საკითხი დაგროვდა, ძალიან ბევრი ვალდებულება გასასტუმრებელია, ბიუჯეტი შესადგენია და ამ შეფერხებამ რა თქმა უნდა ძალიან ცუდად იმოქმედა ყველა ფერზე და მე მგონი დღის ბოლოს მიხვდნენ ეს ადამიანები, რომ ასეთი ფორმით არ შეიძლება გამოხატა და დაპირისპირება ადამიანებთან და ნუ შემდგომში ალბათ გაგზელდება საუბრები და ნუ ჩვენ არაფერს ახლა გადაწყვეტილებას, როგორც ახლა გუბერნატორი და სახელმწიფო რწმუნებული, მე თვითმმართველობაზე გადაწყვეტილებას მასპაგირად ვერ მივიღებო, მაგრამ ასეთი ფორმით უბრალოდ მიუღებელია, იმიტომ რომ ერთი რომ ისინი ვერ შემოვიდნენ, ასევე ჩვენი სამხარეო ადმინისტრაციის თანამშრომლებიც ვერ შემოვიდნენ რა სამუშაო და დღის ბოლოს დაუბრუნდი და ნახეთ რამდენი საქმეა დაგროვებული და ეხლა მუშაობთ. ამის პრობლემა არ არის პრინციპში, მაგრამ უბრალოდ ფორმა არის მიუღებელი. გასაგებია რომ ითხოვენ, მაგრამ ყველაფერს თავის კანონი აქვს, შესაბამისობა აქვს. ნახოთ რა გაგვაჩვენებს ცხოვრება ეხლა. არ ამგონია რომ აქ ეხლა ისეთი დაძაფული ფონი შეიქმნა შემდგომში რა. როგორ სამართლიანია მათი მოთხოვნები, ეს თვითონ თავიანთავში ჩაიხედო რა.